Kutaisi's საერთაშორისო აეროპორტიდან ქუთაისამდე საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მოძრაობს. ამის გამო მგზავრებს ხშირად აეროპორტიდან ქუთაისამდე მგზავრობა უფრო ძვირი უჯდებათ, ვიდრე მაგალითად ბათუმამდე ან თბილისამდე. ქუთაისის მერია მწლებია იცის ამ ფაქტის შესახებ, თუმცა დღემდე პრობლემა მოუგვარებელია. შესაბამისად, დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტში ჩასული სტუმრები ტრანსპორტის არარსებობის გამო ქუთაისის დათვალიერებას აღარ ირჩევენ, ამით კი კერძო სექტორი ზარალდება. ქუთაისელი გიდები წლებია ამ პრობლემის მოგვარებას ითხოვენ, თუმცა უშედეგოდ. ირაკლი ვაჩიბერაძე ესაუბრა ტურიზმის სფეროს წარმომადგენლებს და ახლა ის გაგვაცნობს პირდაპირ ეთერში მათ პოზიციას. ქუთაისი ვერ იყენებს იმ სარგებელს, რასაც საერთაშორისო აეროპორტი ჰქვია. ამას გიდები ამბობენ და წუხნან, რომ დღემდე ხელისუფლებამ ვერ მოახერხა აეროპორტიდან ქუთაისამდე საზოგადოებრივი ტრანსპორტი დაენიშნა. დავით აღმაშენებლის აეროპორტში ჩამოსული ტურისტები კი, რომლებსაც წინასწარ აქვთ ინფორმაცია, რომ ტრანსპორტით ვერ ისარგებლებენ, არჩევან სხვა მუნიციპალიტეტებზე აკეთებენ. ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ტრანსპორტის არარსებობის გამო ზარალდება კერძო ბიზნესი, რომლებიც ტურისტებზე არიან დამოკიდებული. გიდები ხელისუფლებას პრობლემის დაუყოვნებლივ მოგვარებისკენ მოუწოდებენ. არსებობს სერიოზული ეჭვი იმის შესახებ, რომ ეს ტაქსების იქ ასეთი მოქმედება და ტაქსისტების დასაქმება ეს ვიღაცა სერიოზულად აწყობს და არაწყობთ, რომ ამ ადამიანებს შეუშალონ ხელი და ინიშნოს ავტობუსი ქუთაისსა და აეროპორტ შორის, იმიტომ რომ სერიოზულ ფულს აკეთებენ ეს მძღოლები. ქალაქის მერიისთვის ეს არ ამგონია წარმოადგენდეს ის პრობლემას, რომ გადაწყვიტოს ეს პრობლემა, მაგრამ მხოლოდ დაპირება, ეხლა არჩევნების წინ ალბათ კიდე დაგვირდებიან ან რაღაც რაცაც გააპროტესტებს და კიდე დაუკვირდებიან და აი ესე იწელება ეს დრო. ეს პრობლემას ქნის ზოგადად ჩამოსული ტურისტებისთვის, რომ გადააგდნენ ქალაქისკენ, მათ უფრო ძვირი უჯდება წავიდნენ თქვა ბათუმში ან თბილისში, ვიდრე ჩამოვიდნენ ქალაქის აეროპორტიდან ქალაქ ქუთაისში. და ეს არის საკმაოდ დიდი გამოწვევა, ესე როგორც ადგილობრივებისთვის, რომელსაც სურთ, რომ გაფრინდნენ ქალაქის აეროპორტიდან, არ არის არარსებობს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, არის მხოლოდ მოსმენა ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენი პრეტენზიების და არანაირი გადაწყვეტილება ხელშესახები ჯერჯერობით არ ქონია. ჯერჯერობით უცნობია, როდის დაინიშნება საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც დავით აღმაშენებლის საერთაშორისო აეროპორტიდან ქუთაისამდე იმოძრავებს.